მოგესალმებით, მე ვარ ნინა, ოკუპაციური თერაპევტი. ამ ვიდეოში გესაუბრებით წერისთვის მზაობის საჭირო უნარებზე და განვიხილავ რამდენიმე სტრატეგიას, რომელიც ხელს შეუწყობს ამ უნარების განვითარებას. პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმის განსაზღვრა, არის თუ არა ბავშვი მზად წერისთვის. Მაგალითად, შეუძლია თუ არა სხვადასხვა ნივთების ხელში დაჭერა, მარტივი ფიგურების ცნობა, მათი ერთმანეთისგან გარჩევა, კოპირება და სხვა. წერისთვის საჭირო უნარებზე მუშაობის პროცესში გაითვალისწინეთ რამდენიმე ძირითადი რეკომენდაცია. პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი იჯდეს მაგიდასთან სწორად ნეიტრალურ პოზაში. ყურადღება მიაქციეთ ფურცლის პოზიციას. მემარჯვენე ბავშვის შემთხვევაში ფურცელი დახრილი უნდა იყოს მარცხნივ. Ხოლო მემარცხენეს შემთხვევაში ფურცელი დახრილი უნდა იყოს მარჯვნივ. ფურცელმა რომ არის რეალოს, შესაძლებელია მისი მაგიდაზე დამაგრება წებოვანი ლენტის საშუალებით. თუკი ბავშვი წერის დროს უჭირს ძალის განსაზღვრა და ზედმეტად აწვება კალამს, გამოიყენეთ ამაღლებული ზედაპირი, მაგალითად ბაინდერი. ამ დროს მაჯის სახსარი არის ამართულ პოზიციაში, სიმძიმის ცენტრი ინაცვლებს იდაყვისკენ და შესაბამისად ფურცელზე დაწოლა მცირდება. სტანდარტული კალმის გამოყენების სირთულის შემთხვევაში შესთავაზეთ სხვადასხვა ტიპისა და ზომის კალამი ან ფანქარი, მაგალითად დიდი ზომის კალამი, კალამი გამსხვილებული ტარით, დამატებითი აქსესუარებით ან თუნდაც ხელის სამაგრით. კალამი ყოველთვის მიაწოდეთ სწორი მიმართულებით. სამთითა ჩაჭიდების გამარტივებისთვის დაეხმარეთ სამი თითით კალმის დაფიქსირებაში, ხოლო ორი თითით მცირე ზომის ქაღალდი ან ხელსახოცი დააჭერინეთ. ჩართეთ სხვადასხვა აქტივობებში, რომელიც ხელს შეუწყობს წერისთვის საჭირო უნარების განვითარებას, მაგალითად ძერწვა, წერტილების შეერთება პლასტელინებით, მარტივი ლაბირინთებით თამაში, ხატვა ან გაფერადება პროდუქტებში, ქვიშაში ან თუნდაც პლასტელინზე ხატვა. გაითვალისწინეთ, რომ ყოველი შემთხვევა ინდივიდუალურია. სპეციფიკური საჭიროების შემთხვევაში მიმართეთ ოკუპაციურ თერაპევტს. მადლობა ყურადღებისთვის.